ვიმსჯელოთ თქვენ საჭიროებებზე. რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. Შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება. Გვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17:15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. Თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. Ჩვენი თვითმმართველობა თქვენ სამსახურში. მოგესალმებით, ეთერშია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და რადიო ათინათის ერთობლივ გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა. მე გადაცემის წამყვანია არჩილ თოდუავა. Დღეს ზუგდიდის საკრებულო მიიღო ქალაქ ზუგდიდის გენერალური გეგმა და ცენტრალური უბნის განაშენიანების გეგმა და ამტკიცა, სწორედ ამ საკითხებს ვიმუშავებთ ჩვენ დღეს გადაცემის სტუმრებთან ერთად. Ჩვენი სტუმრები კი არიან ზუგდიდის მერიის არქიტექტურის განყოფილების პროფესორი მგობა მორგოშია და არქიტექტორი ეკატერინე თოდუა, რომელიც უშუალოდ ამ გეგმის შემუშავებაზე იყო ან მუშაობდა გეგმის შემუშავებაზე. Თუ გეკნებათ რაიმე კითხვა ან მოსაზრება, შეგიძლიათ დაგვიწეროთ ნომერზე 571070559, უწეროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე. მადლობა სტუმრობისთვის. დღეს გვაქვს ესეთი მოცემულობა ზუგდიდში, რომ ქალაქი ზუგდიდი ფლად ბოლომდე არ არის ორიენტირებული ფეხით მოსიარულეზე მოქალაქეზე, უფრო რაღაცა ავტომობილის მძღოლებს და მანქანებს არის. რას შეცვლის ეს გეგმა ამ თვალსაზრისით? Am gătit David Scott, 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 am როგორც ასევე იქნება გათვალისწინებული ქალაქის განვითარების კონცეფციაში არის ჩადებული ველობილიკების განვითარება, როგორც საფეხმავლო, ასევე ისეთი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა უკვე ახალი გაუმჯობესებული, თანამედროვე სტანდარტებში მორგებული, როგორც შეშემოპირთათვის, ასევე ნებისმიერი სატრანსპორტო ანუ როგორც საშუალებების, ეს იქნება ეთნიკურ მოსიარულეთათვის, ეს იქნება სკუტერები თუ ველოსიპედებისთვის, იქნება გათვალისწინებული ქალაქის განვითარების გეგმაზე, არის უკვე დამტკიცებული და ჩადებული გენერალურ გეგმაში. ეგ არა არის ის მთავარი სიახლე, რაც ამ გეგმას ქალაქ ზუგდიდისთვის მოაქვს. უბრალოდ რას თვალისწინებს იგი? Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, არჩილ. მე მინდა ეს თემა განვაგრძო, დიდი მადლობა იმ კითხვისთვის, რაც დასვით, იმიტომ რომ სწორედაც რა ჩვენ როდესაც პრიორიტეტებს საზღრავდით და ვსახავდით, თუ რა უნდა გაგვეკეთებინა ამ ქალაქისთვის, რომ ყოფილიყო ყველასთვის მისაწვდომი და კომფორტული, ჩამოვწერეთ სწორედ ის პრიორიტეტები, რაც მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს უნდა შეგვექმნა სისხლის უნარიანი ქალაქი, ანუ ის ადამიანი, ვინც აქ ცხოვრობს, მას არ უნდა გაუჩნდეს განცდა უსუსურობის, იმის რომ ის ვერაფერს აკეთებს, საკუთარ ნიშანს ვერ პოულობს და ასე რომ უნდა დატოვოს ეს ქალაქი და წავიდეს ადრე გადაცხოვრდეს სხვა. ანუ ეს რომ რეალურად შეგვემცირებინა ეს საშიშროება, ჩვენ შევქმნით ისეთი გარემო ამ დოკუმენტით, რომ პირველ რიგში უნდა ყოფილიყო სისხლის უნარიანი, მეორე აუცილებლად ბუნებრივი რესურსები, უნდა ესე იგი მოსახლეობის მოსახერხებელი კავშირები გაგვეკეთებინა, შეგვექმნა ქალაქისთვის ბუნებრივი გარემოს მაქსიმალური შენარჩუნება, ბუნებრივი რესურსების მაქსიმალური შენარჩუნება და მოსახლეობის ჩართულობა. ეს არის ის 5 პუნქტი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენს დოკუმენტში. პირველ რიგში ის, რომ ქვეითები არის უპირატესი, ჩვენი დოკუმენტში დევს, რომ პირველ რიგში ქვეითთა გადაადგილებისთვის შეიქმნას აუცილებელი ინფრასტრუქტურა, შემდგომში თქვენ მოპედები და ველობილიკები, შემდგომ მოდის უკვე საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ყველაზე ბოლო უპირატესი არის ინდივიდუალური მანქანების მფლობელებისთვის. ეს ქრონოლოგია აუცილებელია, რათა ყველასთვის მაქსიმალურად კომფორტული გარემო შეიქმნას, რაც ეს ტრანსპორტის მიმართულებით შევქმნით. ამავდროულად ჩვენ შევქმნით წვანე დერეფანი, რაც ანუ მდინარე ჩხოუშია ქალაქს ყოფს, ძანცუდი სიტყვა ყოფს, რეალურად ყოფს ჩრდილოეთ და სამხრეთ ნაწილებად. და მათ შორის კავშირები არ არის. ამ ორი ნაწილის ზუგდიდისთვის ამ ორი ნაწილის კავშირი არ არის. არ არის ხიდები, არ არის განვითარებული ირგვლივ ინფრასტრუქტურა, არ არის არც სატრანსპორტო, არც რეკრეაციული სივრცეები და ევროპაში არის დაგეგმილი პრაქტიკა. ჩვენ am documentul dinari dau brunet kalaks, shokmenit infrastructura, gauhade din zone de repani, tels pe dimetrze, kalakis teritoriaze, rom ik mohtes gurtsur rekreaciul sivtsebi shekna aseve urban farmingi, anu es chtiloid natselshi gamotasedi zonები, შესაძლებელი იქნება ადგილობრივი კულტურების მოყვანა და განვითარება. კი ბატონო, დინარეზე ცალკე გითხავთ მე თალმაკი ფამსი შანიშნული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა რაც ზუგდიც აქვს, ჩემი შეფასებით არის ის რომ ყველაფერი თავმოყრილია ქალაქის ცენტრში, ანუ მთელი რიგი სერვისების მისაღებად მოქალაქეს ნებისმიერ ქუჩიდან ნებისმიერ უბნიდან უწევს ქალაქის ცენტრამდე მოსვლა, რაც სერიოზული პრობლემაა. Ფაქტობრივად აქ გადატვირთული ცენტრი, ხშირია ეგრესდებული საცობები ავტომობილების და ასე შემდგომ. Რას თავაზობს ჩვენ გენგი მაგალითად თქვენ გითხავთ და მერეკას ცენტრის განტვირთვისთვის? Რაც შეეხება ცენტრის განტვირთვისას, გეგმაში გათვალისწინებულია ხედებისა და როგორც საფეხმავლო, ასე საავტომობილო ხედების 4 საავტომობილო ხედი არის ჩადებული გეგმაში, რომელიც განტვირთავს ქალაქს, ქალაქის მოძრაობას საავტომობილო გზის, ასევე საფეხმავლო ხედი არის დამატებული 2 საფეხმავლო ხედი. Რაც შეეხება ცენტრის განტვირთვას და ანუ გარეუბნებზე გადასვლა, როგორც ინფრასტრუქტურული პროექტების, ასევე მშენებლობების უკვე გადაინაცვლებს უკვე ესეთ უბნებში, როგორც არის ფაიფურის დასახლება, კომბინატის დასახლება, შენებარე ტაძრის განატერიტორიები, სადაც უფრო მაღალი განაშენება იქნება, უფრო მისანშეწონილი ვიდრე ცენტრის. კი ბატონო, ეკა, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ აი უბნები თანაბრად განვითარდნენ, ანუ ცენტრში ყველაფრის თავმოყრა ნიშნავს, რომ ცენტრი უფრო მეტად არის ბევრსფეროში განვითარებული ვიდრე გარეუბნები. Რა შეიძლება გაკეთდეს? ან გენგიგმამ როგორ შეიძლება შეუწყოს ხელი დავუშვათ კომბინატის დასახლების განვითარებას, ან თუნდაც ჭიტაწყალის მიმდებარე ტერიტორიის განვითარებას. აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით, პირველ რიგში მოსახერხებელი კავშირები, რასაც მე თავში მქონდა საუბარი, განზოგადოებული ტერმინი, ესე ჩავშალეთ, რომ გვაქვს 5 ადმინისტრაციული, ესე იგი, ერთეული ზუგდიდში. ამ ერთეულებისთვის ჩვენ მაქსიმალურად ღრმაკვლევები გავაკეთეთ ამ უბნებში, თუ რა აკლია ამ უბნებს, ამისაცდომობა არის თითოეული ამ 5-ივე უბნისთვის შექმნილი სივრცეების აწი ქვეზონებში იქნება ადმინისტრაციული ერთეულების ადმინისტრაციული უბნები, სადაც შესაძლებელი იქნება ცენტრის ცენტრული განვითარება მოხდეს, ანუ იქვე აუცილებლად დაუგეგმეთ სკოლები, ბაღები, სავაჭრო ობიექტები, ესე იგი სამედიცინო პუნქტები, ანუ ყველა მისაწვდომი იმისთვის, რომ ჩვენ დავდივართ ქალაქის ცენტრში, იქვე უბანში ქონდეთ ადამიანებს, რათა მათ არ მოუხდეთ რაღაცა ერთ ადგილას ლოკალურად, ანუ პოლიცენტრული უნდა გახდეს ჩვენი ქალაქი და არა ის მონოცენტრული, რაც დღესდღეობით გვაქვს ჩვენ რეალობაში. ანუ ეს გეგმა პირველ რიგში, პირველ პუნქტად სწორედ ეს არის, რომ მოსახერხებელი კავშირები შექმნათ და მაქსიმალური გადაადგილება და მისაწვდომობა თითოეულ ობიექტთან უნდა იყოს 10-15 წუთი ფეხით სავალ გზაზე. აი ეს ყველაფერი გათვლილია წუთებით და დათვლილია მანძილებით. ეკა მახსენა ადმინისტრაციული ერთეულები, მე სწავს წარმომადგენელი ადმინისტრაციულ ერთეულებში და ცოტა უცნაურია, რომ ყველა ეს წარმომადგენელი კაბინეტი აქვს საგრებულო შენობაში, ხო? ანუ მაშინ როდესაც დავუშვათ მე სწავს წარმომადგენელი კომბინატის დასახლებში, არ მახსოვს ახალი რა ქვია ამ დასახლებას. და ანუ ამ კუთხით მაინც რა ნაბიჯებს გადადგამს? მე ერთია გეგმა რას თვალიწინს, მაგრამ პრაქტიკული ნაბიჯები რა შეიძლება გადაიდგას მუნიციპალიტეტის მხრიდან იმისთვის, რომ თუნდაც თვითმმართველობა უფრო მეტად დაუახლოვდეს ქალაქის მოსახლეობას? ახლა უკითხავსთან დაკავშირებით ეს გენოგეგმა არის ქალაქის მთლიანად მოიცავს ქალაქის ტერიტორია, შესაბამისად ადმინისტრაციული ერთეულის ხელმძღვანელებს გეგმარებასთან დაკავშირებით თუ რამე პროექტები იქნა დაგეგმილი, უცხო შეათანხმებენ არქიტექტურის სამსახურთან, რადგან მათი ანუ თუ მოქალაქეების მიერ იქნა მათ მიერ რაღაც ან განვითარება პარკის, კვერის, ან რაღაც ახალი მშენებლობასთან დაკავშირებით მომართვით წრილი თუ მიმართოს ადმინისტრაციულ ერთეულს აუცილებლად შეათანხმებით ჩვენთან არქიტექტურის სამსახურთან და მიიღებს დეტალურ ინფორმაციას თუ რა შესაძლებელი იმ უბანში განვითარდეს და რა კონცეფცია შეიძლება ის ტერიტორია იქნას განვითარებული. კარგი, ბუდიში რაც ძალიან კარგი წინადადება წარმოადგენს. როგორც თბილისში არის პრაქტიკა ის, რომ ყველა უბანს თავისი გამგეობა აქვს და კონდეს თავისთავად მოსახლეობას და ჩვენ არ ვარ პატარა ქალაქი. ხო, ფაქტობრივად ქალაქი რომ დაყოფილი აზრია დაკარგული, იმიტომ რომ მაინც ყველანაირი სერვისი, თუნდაც მუნიციპალური სერვისიც მოქალაქემ ქალაქის ცენტრის გამდა მიიღოს. და იგივე ეს გენგიგმა შეუწყობს ხელს, იმიტომ რომ გაჩნდება ქვეზონა და პატარა ცენტრი გაჩნდება იმ ქალაქში. რეალურად ის შექმნის რაღაც გაცოცხლებულ წერტილებს, ლოკაციებს, სადაც აუცილებელი იქნება თუნდაც ადმინისტრაციის რაღაც ნაწილი გადავიდეს. კი ბატონო, ანუ მსგავსი ცვლილებები ქალაქში გამოიწვევს იმას, რომ ცენტრალურ ნაწილში რაღაცა ტიპის მშენებლობები შეიზღუდება, თუ ანუ რა რეგულაციები დაწესდება მშენებლობის კუთხით, იმიტომ რომ რასაც ეხლა მე მოქალაქის გადმოსახედიდან ვიყურებ, რომელსაც არც ურბანისტი ვარ, არც არქიტექტორი, ძალიან უცნაურ ადგილებში ჩნდება ხოლმე რაღაცა ახალი კორპუსები. Მაგალითად შალვადადიანის ქუჩაზე არ ვერჩი არანაირად ბიზნესს წარმოებს უსურვებ, მაგრამ აი ძალიან უცნაურ ადგილებში შენდება რაღაცა კორპუსები, მაგალითად ჩემთვის ცოტა გასაკვირი იყო ის, რომ ორი ახალი სავაჭრო ცენტრი შენდება როგორც ზუგდიდში და ორივე ქალაქის ცენტრში და არც ერთი დაუშვათ გარემოში. Რა შეზღუდვებს შემოიტანს მშენებლობების კუთხით, თუ კი შემოიტანს? გეტყვით ახლა, შეზღუდვებს ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, განსაზღვრული გვაქვს ჩვენ ტექნიკურ დოკუმენტში, რომ შეიზღუდა მიწის ნაკვეთის ფართობი. Აი, უშუალოდ 250 კვადრატ მიწის ნაკვეთზე ნაკლებ ფართზე გაშენება ნებისმიერი ობიექტის იქნება დაუშვებელი. Ეხლა ხო გვაქვს რაღაცა 60 კვადრატზე შენდება, 100 კვადრატზე შენდება და თავისუფლად არის დღევანდელი გამოდებლობით, ან აქამდე რაც იყო გამოდებლობა, ამის განხორციელება. Am documentii și am de gândul că qualitate ar ikneba am შესაძლებლობა მინიმალური ფართობი იქნება 250 კვადრატი და გარკვეულ უბნებში არის განსხვავებული ფართობის კვადრატული მეტრი. Შენობის სიმაღლეც იზღუდება. Შენობის სიმაღლე იზღუდება, კოეფიციენტები დადგენილია ყველა უბანში და ასევე საქმიანობის სფეროებიც. Ანუ არის ზონები, სადაც მხოლოდ საცხოვრებელი უნდა გაკეთდეს და რა თქმა უნდა სიმაღლეებიც შესაბამისად კოეფიციენტებით არის განსაზღვრული და გვაქვს ზონა, სადაც პირდაპირ სახურავის კეხამდე მანძილი არის მითითებული, ანუ მას ის იქნება ორსართულიანი სამსახური, უნდა იყოს 15 მეტრი. ნათელი მაგალითი რო შექმნას ჩვენს მსმენელებს, ეხლა ვფიქრობდი, ვიხსენებდი თავისუფალი მიწა სად არის ქალაქის ცენტრში და გამახსენდა აქივის გვერდზე, საქართველოს ბანკის გვერდზე არსებული. იქ რომ მოინდომოს ვიღაცამ დავუშვათ კორპუსის ჩადგმა. 51 დადგენილებაც გრძელავს. Ანუ ის რაც ამ დოკუმენტამდე გაკეთდა 51 დადგენილება, ეს არის სახანძრო საფრთხეების ნორმების შესახებ, ამასთან სხივი, შენობის სხივს რო დაუშვებთ, შეიძლება კოეფიციენტი გაძლევდეს რაღაც სართულების დაგმის შესაძლებლობად, მაგრამ სხივმა არ იმ ადგილებში, ესეთ ადგილებში მაღალსართულიანი შენობებია. არ ვერ ჩადგამს, იმიტომ რომ როცა გაქვს პატარა მიწის ნაკვეთი, შესაძლოა თანაფარდობაა კოეფიციენტის, მიწასთან თანაფარდობაშია კოეფიციენტებიც და am documentis mere ეს არ იქნება შესაძლებელი. კობა ზუგდიდის ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა ეს არის ბაზარი და ბაზრის მიმდებარე ტერიტორია, რომელიც ბოლო წლებში ასე ნელ-ნელა იზრდება, ფართოვდება და ამ ბაზრის გაზრდას თან ზრდებს რაღაცა უსახური შენობების შენობა განსაკუთრებით რუსთაველის, არა აღმაშენებლის ბაზრის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე ქუჩა აღარ მოხსნის რუსთაველის ქუჩაზე, ხო? ანუ რას ითვალისწინებს გეგმა ბაზართან მიმართებაში და ჩვენი ერთ-ერთი მსმენელის კითხვაც იყო Facebook-ზე მოგვწერა, რას უპირებს გეგმა და ზოგადად მუნიციპალიტეტს რა გეგმა აქვს ბაზართან მიმართებაში. Იმიტომ რომ აი ამ სახანძრო საფრთხეები ახსენა, მეთქვა იქ რამე რომ მოხდეს, სახანძრო საფრთხეების კუთხითაც კი არ არის ზუგდიდის ბაზარი დაცული და რა ვიცი ვერ წარმოვიდგენია როგორ შეიძლება სახანძრო მანქანა შევიდეს. Am etapze genogigbit, ari გეგმება ბაზრის გადატანა, მაგრამ ნუ მომავალ პერსპექტივაში გვაქვს რომ მოხდეს მისი გადატანა, შესაბამისად გეგმით გათვალისწინებული აღნიშნული ბაზრის რეკონსტრუქცია, ანუ რეკონსტრუქციის პროექტი, როგორც ტურისტებისთვის, ასევე ბიზნესისთვის იყოს ხელმისაწვდომი, როგორც მისადგომობის პრინციპით, ასევე ჰიგიენის პრინციპით, რომ იყოს დაცული და ამიტომ მისი რეკონსტრუქცია არის გეგმით. აი კონკრეტულად რას გულისხმობთ რეკონსტრუქციაში რა უნდა შეიცვალოს? მოგიპასუხებთ შეიძლება დეტალურად ამ საკითხთან დაკავშირებით. Ჩვენ როცა კვლევა ჩავატარეთ, ბუნებრივად თავიდან მქონდა აზრი, რომ ბუნებრივი ბაზარი უნდა გადავიდეს და ნუ რაღაცა ესე. მაგრამ შემდგომში ახლა თუნდაც ევროპაში, სხვა ქვეყნებში პრაქტიკა გვიჩვენებს იმას, რომ აგრარული ბაზარი არის შესაძლებელია განვითარდეს ის, რომ ის იყოს საგამოფენო იერსახემი ეცეს. მე პირადად ვარ რამოდენიმე ქვეყანაში ნამყოფი ისეთ მსგავს აგრარულ ბაზრს, გავს არა, რა თქმა უნდა, კეთილმოწყობილ აგრარულ ბაზრებში და იმ ხელშტაბერტილება დაუტოვებია. ჩემს გონებაში დღემდე მახსოვს, აი ცალსახად აი ძალიან საინტერესო სივრცეებია იქ შექმნილი. Იგივე გადავწყვიტეთ აქაც რომ ის რომ ბაზარი გადავიტანოთ და დოკუმენტში ეს მოსახსნა მეც ვფიქრობ არა ერთ-ერთი კაცო შეიძლება რაღაცა მოწესრიგება იქ სიტუაციაში. ხო, ფიზიკურად შეუძლებელი იქნებოდა და ეს ჩანაწერი იქნებოდა ასობით მოქალაქეს აქვს კერძო საკუთრება და ძალიან გააძვირებს თუნდაც ბაზრის გადატანას. საკუთრების დაცვის თვალსაზრისით ჩვენ შევქმნით ის რომ ალტერნატიული სივრცეები განვავითარეთ. Ურბანულად ისე რომ აი თუნდაც ხუბულავას ქუჩის მიმდებარე ტერიტორიები ისე განვავითარეთ რომ იქ მოეწყოს მაგალითად ცენტრალური ესე იგი სავაჭრო ობიექტები როგორც დაშმულის ტიპის და ეს თავისთავად გამოიწვევს იმას რომ ის ფუნქცია რაც აქამდე ქონდა ბაზარს რეალურად არ იქნება მართლა დარჩება ის აგრარული და დარჩება ანუ ადამიანები ჩავენ მარტო იმისთვის რომ იქ სუნელი იყიდონ იქ რაღაც სოფლის მეურნეობის პროდუქტი იყიდონ და სწორედ ამ მიმართულებით განვითარდება შემდგომში და რეკონსტრუქციის პროექტიც გვაქვს ჩვენ იქ წარმოდგენილი თუ როგორ გვესახება მომავალში დაუშვათ ეს ტერიტორია. აი ბაზარში ხომ მუდმივად ესეთი მაგალითად ტროტუარებიც კი ათვისებულია ტროტუარი რომელშიც განცხადის გადამხდელთა ფულით გაკეთდა ხო რეაბილიტაცია მისი მოხდა იქ პარკირების თვალსაზრისითაც პრობლემაა და ბარემ პარკირებაზე გკითხავთ დღეს გვაქვს ეს მოცემულობა რომ ქაოტური ან დახაზული კი არ რამდენიმე ქუჩა მაგრამ ზოგადად სისტემური მართვა პარკირებისა არ ხდება ერთი გითხავთ რა თვალისწინებს გეგმა და იქნებ იცოდეთ მერიას რა გეგმა პარკირებასთან მიმართებაში პარკირებასთან მიმართებაში როგორც თქვენ აღნიშნეთ უკვე დახაზულია და მომავალში გეგმავენ რა ადგილი ანუ იყოს წლიური გადასახადი და იქნება პროცედურაში ასეთი პარტიზე ჩამოყალიბდება, აი ეს და იქნება მეცხრე. ხო და ბარემ აქ ვიკითხავთ, როდის შეიძლება ვიხილოთ ჩვენ ესეთი კარგი დღე, როდესაც ტროტუარები განთავისუფლდება მანქანებისაგან, იმიტომ რომ მაგალითად ავიღოთ გამსახურდიას ქუჩა, სადაც ახალი ბილიკები ისინი აფენილები მოეწყო, ფაქტობრივად პარკინგის სივრცით არის გადაწერილი. ჩვენ ჩავდეთ გეგმაში ორი ლოკაცია, სადაც უნდა მოეწყოს მიწისქვეშა პარკინგები. ეს არის ცენტრალური მოედნის ტერიტორია და ასევე ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორია. ანუ სადაც ბულვარი უნდა გაგრძელდეს, ანუ ერთ-ერთი კონცეფციის ნაწილი ის არის, რომ ბულვარი 200 მეტრით უნდა გაგრძელდეს და მიუახლოვდეს 200 მეტრით რომელი ტერიტორიის ხაზია? ბულვარის ცენტრალური ხაზი გაგრძელდება ბოლომდე დადიანების ჭეშმარიტად. გასაგებია კი ბატონო, აი პარკირებას რო დაუბრუნდეთ ისე დავუშვათ, აი თქვენ როგორც არქიტექტორებს ორი არქიტექტორებს ამდებით დავუშვათ, რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ იყო ამაზე დისკუსიაც შეგვეძლოთ, რომ თუნდაც გზები დავიწროვდეს, რაღაცა ორხაზიანი, ორზოლიანი გახდეს და ამის ხარჯზე შეიქმნას საავტომობილო გზაზე რაღაცა დაწადებული. კი, ანუ გზები უნდა დავიწროვდეს, იმიტომ რომ რეალურად ის ერთი ნაწილი უჭირავს პარკინგს და უფუნქციო ანუ და ამ დავიწროების ხარჯზე, ანუ ის რანაწილის და შემოაკლდება დაუშვათ გზის ნაწილს, იქ იქნება ველობილიკები და კაფეტეები. ხო, ანუ ველობილიკებზეც გითხავთ, მაგრამ რახან ტროტუარებზე საუბრობთ, ძალიან მე წარმოვიდგენია, რომ ზუგდიდი არ არის ესეთი მაღალთიანი, რაღაცა თაგორიანი დასახლება, გარდა ერთი უფლისა, მაცხობის კარის უკანასკნელისმოყ ველოსიპედის გზების განვითარება რა თქმა უნდა შესაძლებელია და ძალიან კომფორტულიც იქნება. ამ კუთხით, ანუ ეს გეგმა გულისხმობს, რომ მთელი ქალაქის მასშტაბით მოეწყოს ველობილიკები თუ მარტო რაღაცა განვითარებულ ქუჩებზე. არა, იცით რა, გეგმა თავიდანვე როცა ვისახავდით რაღაც მიზნებს არ არის საუბარი მხოლოდ და მხოლოდ ის რომ ქალაქის საზღურებზე მქონდა გათვლა. აუცილებლად უნდა მომხდარიყო მოსახერხებელი კავშირები და თავიდან დაიწყო მეტროპოლი ან კოლხეთის დაბლობი უნდა განვითარდეს ისე რომ ამ ქალაქებს შორის იყოს მაქსიმალური კავშირები. როგორც ანაკლიასთან, ფოთთან და ქუთაისთან და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ზონაში უნდა მოხდეს მაქსიმალურად ათვისება და ველობილიკები თავისთავად უნდა ჩამოყალიბდეს ერთიან სისტემაში. კი ბატონო, ერთი კითხვა გვაქვს ჩვენი მსმელენისგან Facebook-ზე, ყოფილი სასტუმრო ოდიშთან დაკავშირებით გვაქვს თქვენ გითხავთ, მსმელენს მიაჩნია და მეც ვეთანხმები, რომ სასტუმროს არსებული მდგომარეობა თვად არ ჩდება რაღაცა თანამედროვე სტანდარტებში და რა იგეგმება სასტუმროსთან მიმართებაში და აღნიშნულთან დაკავშირებით ორჯერ თუ სამჯერ გამოვცხადეთ აუქციონი და შესაბამისად აუქციონის მწოდველი მერი შემოვა ხელშეკრულებული სასტუმროს რეკონსტრუქციით ან მისი რებრენდინგით შესაბამისად ორჯერ იყო გამოცხადებული აუქციონი და ჯერჯერობით არავის არ მიუღია მონაწილეობა და იმედია მიიღებენ. რატო არ ღებულობენ იმიტომ რაღაცა probleme bia pasta mimartebashi. Ando pasta mimartebashi moxta meorje misi taxis takleba da albat media gamochideba. Კი ბატონო, საუბრით ეს შიტყვენა ახსენეთ მდინარე ჩხოუშია, რომელიც ფაქტობრივად დაკარგულია დღეს და არ წარმოადგენს ქალაქის ნაწილს. Რაღაცა ჯებირებში არის ჩასმული. ამ კუთხით რა იგეგმება, ანუ როგორ და რა ფორმით შეიძლება ეს მდინარე ქალაქს დაუბრუნდეს და მისი ნაწილი გახდეს? აი სწორედ ის, რომ მდინარე ჩხოუშია უნდა გახდეს მწვანე დერეფანი. Დავყავით სამ ნაწილად მისი განვითარების სტრატეგია. პირველ ნაწილში, ანუ ფაიფურის ტერიტორიაზე, იქ ისედაც არის განვითარებული ეს მიმართულება და უფრო რაღაცა ჩარჩოებში და მენეჯმენტი უნდა მოხდეს ამ ყველაფრის და უნდა განვითარდეს როგორც ურბანული ფერმერი, ანუ როგორც ურბან ფარმინგის მიმართულება უნდა ქონდეს. ცენტრალური ნაწილი, ეს არის ბაზრის ტერიტორიაზეც უკვე ვისაუბრეთ, რა როგორ უნდა განვითარდეს და ქვედა ნაწილი, სადაც ხუბულავის ქუჩამდე, იქ ისედაც ანუ ჩვენი კვლევების საფუძველზე დადგინავი მეთევზეები ხშირად იკრიბებიან ხოლმე და რაღაცა გარკვეული ისეთი სივრცეა შექმნილი და ამიტომ იქ გვაწინადება რომ განთავსდეს დამბები და მცირედი დაგუბება მოხდეს წყლის, რათა წყლის არხი შეიქმნას ეს ტბის მსგავსი. და ზოგადად წყლის დონის აწევის მიზნით რამე დაგუბება უნდა გახდეს საჭირო, გახდეს საჭირო. არა, ევროპული მაგალითებიდან გამომდინარე არ არის ეს საჭირო, სადაც მდინარის ბუნებრივ მახასიათებელს კლავთავით. შესაბამისად უნდა მოხდეს საფეხურეობრივი განვითარება, არ არის აუცილებელი მდინარე ჩაისვას ჯებირებში და აბსოლუტურად ამით ხდება მდინარის მოწყვეტა ქალაქს. აი ჯებირებში არ უნდა ჩაისვას, მას უნდა მიუცეთ მდინარეს, უნდა მიუცეთ მისი ბუნებრივი კალაპოტი. შესაბამისად უნდა განვითარდეს მწვანე ტერიტორიები, უნდა მოეწყოს იქვე სანაოსნო, სათევზაო, ასევე რაღაც სასეირნო ბილიკები, რაც ინტეგრირებას შეუწყობს ხელს ქალაქთან ამ დინარეს. Დინარეს ერთი პრობლემა არ ვიცი ეს რამდენად მასშტაბურია, მაგრამ აი თუნდაც ამ ხიდან რაღაც კანალიზაციის მილი თუ რაღაც ანიაური არხები ჩადის ხო დინარეში, ანუ ამ კუთხით რა იგეგმება? Კარგია რომ რასაც ეკასაუბროს მდინარე ხელმისაწვდომი იქნება მოქალაქეების, მაგრამ იქ თუ რაღაცა ფეკალური მასები ან სანიაურები. ეს თემა გადაწყვეტილია, იმიტომ რომ გვაქვს გამწმენდი ნაგებობა, გვაქვს ცენტრალური კანალიზაციის და ის რა ქვია სანიაური სისტემები და ამიტომ ამ ხრივ ეს მოწესრიგებულია. კი ბატონო, ანუ მაგისგან თავისუფალი. არა, კი. ხო, ძალიან კარგი, კობა თქვენ გითხავთ გენგეგმასში როცა გითხულობდი მის პროექტს, იქ აღნიშნულია რომ ყოფილი პოლიტექნიკური ტექნიკუმის ინსტიტუტის ბოტანიკური ბაღის მიმდებარედ რომელიც მდებარეობს, განიხილება მისი დემონტაჟის საძებურაც, ხო? ან რაღაცა ამგვარი რაღაცა. ანუ იცით რა, ჩვენ ხო რა უნდა მოხდეს, ანუ რამდენად რეალური გეგმა არის ეს და რა უნდა გაკეთდეს მე ეს? გეგმა უნდა შემუშავდეს, განშევის დეტალური გეგმა, საფუძველზეც შესაძლებელია შემდეგ გამოიკვეთოს რა ანუ საზოგადოებრივ დანიშნულებსობი ერთი რასაკვირველია, მაგრამ განშევის დეტა, ანუ გვაქვს ჩვენ ესე იგი ლაქები დასმული გეგმაზე, სადაც უნდა მოხდეს განშევის დეტალური გეგმის შემუშავება და ამის მიხედვით დეტალური გეგმა კიდე გულისხმობს არა მარტო რაღაც შენობის განთავსებას, გამწვანების, სატრანსპორტო ზონების, კომუნიკაცია ყველაფერს მოიცავს. როგორც ჩვენ ახლა გენგეგმაზე ვიმუშავებთ, ზუსტად ისეთი აღარ შემცირებული ვარიანტი იმ ტერიტორიის. აი განწვანებაზე გკითხავთ ბარემ, ამავე დოკუმენტში წერია, რომ კლიან ფართობის მხოლოდ 7%-ია ზუგდიდში განწვანებული, ანუ მწვანე ტერიტორიას ეს წარმოადგენს. ზუგდიდი არის ძალიან განწვანებული, ხოლო 7%-ზე რას გულისხმობ? ცენტრალური პარკები არ არის. დიახ, ან გვაქვს ერთი დიდი ბოტანიკური ბაღი და გამწვანებული, რომელიც სწორედ ზირთად არის კერძო ოჯახების ხარზე, ხო? დიახ, კერძო ძალიან გამწვანებულია, კერძო ანუ მას კულტურა განვითარებული ისეთი, რომ გამწვანება აუცილებლად უნდა კონდეს თითოეულ ოჯახს და საკმაოდ დიდი რაოდენობით. ამის ხარზე თორე პარკებს რეალურად დეფიციტია ქალაქში და ეს რამის გეგმავს მუნიციპალიტეტი პარკების გამრავლების, ანუ მეტი პარკი რო გქონდეს თავშოთ და იმ მაგალითად ჯანაშიას ქუჩის მაცხოვრებელს არ უწევდეს კომბინატიდან დავუშვათ ბოტანიკურ ბაღში მოსვლა და იქვე კონდეს პატარა რაღაცა რეკრეაციო. აი ეს გულისხმობს ის დეცენტრალიზაცია. კონცეფციები, ანუ პარკების პროექტები უკვე გამოცხადებულია რამოდენიმე ტენდერი. ჩხოუსით მარჯვენა სანაპირო და მარცხენა სანაპიროზე იქნება პარკები, შესაბამისად მალე ეხლავს მოსახლეობა ახალ პარკებს. ან კონკრეტული გეგმები გაქვთ, სად უნდა გაკეთდეს ეს პარკები? კი, მოიხო ჩვენ შეიძლება საინტერესო იქნება რომ გითხრათ დავუშვათ. ადგილებში გაიშექმნება. ქულუას პარკის ტერიტორია და ის მიმდებარე ჩვენ გვსურს ის მიმდებარე ტერიტორია არის გადის მთლიან ნატის სანაპირო გაივლის და ანუ ფაიფორამდე უკვე პარკი არის და შეუერთდება ფაიფორის პარკს და ერთ-ერთი კონცეფციაა ჩამოყალიბდეს სანაპიროს ზონის. პროექტები უკვე დაკანონიერებულია და სამსახურო მიღება მალე ალბათ რომ იხილოს. კი ბატონო, კიდეც გითხავთ რა ანუ ეს ანონსი რო გავიდა მაშინ მოგწერე ერთ-ერთმა სმენელმა რამდენად აქვს დღეს მუნიციპალიტეტს მიწისქვეშა კომუნიკაციების რუკა ანუ ქსელი სადრაკადის მიწისქვეშა კომუნიკაციების მსმენელის აზრით არის შემთხვევები თუმცა რაღაცა დაზიანებული წყლის მილის საბოლოოდ ძალიან დიდი შრომის გაწევა უწევთ გენერალურ გეგმაში დატანილია ყველა კომუნიკაციები ცალკე გეგმები არის წყალმომარაგების წყალარინების gaze, სოკარჯოჯე გაზის ხაზი არის ენერგოპროს ხაზები და ინტერნეტ კავშირგაბმულობის ხაზები არის დატანილი და შეუძლიათ ეხილონ ორშაბათს ეს დოკუმენტაცია მასთან შეიტვირთება და ნებისმიერ მოქალაქეს ელექტრონულ შესაძლებლად. კი ბატონო, კიდევ ერთი კითხვა გქონდა ჩვენ მსმენელისგან, აი გაზის მილებთან დაკავშირებით, ეს რამდენად არის გენგების ნაწილი არ ვიცი, მაგრამ რომელიც ჰაერში, ანუ მიწაში არ არის დამარხული, არამედ ზედაპირზე გადის. Amestan მიმართებაში რა გეგმა არსებობს? Ну, აღნიშნულთან დაკავშირებით თავიდან შეცდომა იყო ალბათ, ისაც დაიწყეს, მაგრამ მე გამოსტორდა და იმედია თვითონ წარმომადგენელი, სოკარჯოჯე გაზის წარმომადგენელი ამას უზრუნველყოფენ და ჩვენ სრული გვაქვს და ქალაქს და მოსახლეობასაც ძალიან ის დისკომფორტს შეძლებამისად. Კი ბატონო, ჩვენ საერთოდთან თანიცურებ ამ თემას გქონდა წავიდეთ. ერთი კითხვა რაც ალბათ ნებისმიერ ადამიანს გაუჩნდება, ძალიან კარგია ეს ყველაფერი, ის ყველაფერი რაც წერია ამ გეგმაში, მაგრამ რამდენად განხორციელებადია იმ რესურსებით, რა რესურსებიც თავშეთ მუნიციპალიტეტს გააჩნია და დაახლოებით რა პერიოდში შეიძლება მივიღოთ ჩვენ რაღაცა საბოლოო სურათი, საბოლოო შედეგი. Totdeauna generalul გეგმა აღწევდა, ეს დოგმა არ არის, ჩვენ ეს არის წინადადება, რასაც ჩვენ თავაზობთ, აღმასრულებელ და ზოგადად აღმასრულებელ ხელისუფლებას, მათ უნდა დასახონ პრიორიტეტები, რა არის შემდეგ უნდა გაკეთდეს, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, გენერალური გეგმა 10 წლიანია დააქმნას. 10 წლიანი ცოცხლის უნარიანობა, 10 წლის მერე ისო გადახედვა უნდა მოხდეს ამ ყველაფრის. თუ კი ისე განხორციელდა ყველაფერი როგორც გენერალურ გეგმაში გვაქვს, ჩვენი ქალაქი განცილებით კომფორტული და მისაწვდომი იქნება ყველასთვის. Რა თქმა უნდა, ეს უკვე ფინანსური რესურსები რამდენად აქვს მუნიციპალიტეტს, ანუ ხედვა ზოგადად ამდენად განხორციელდება ეს ყველაფერი უახლოესად წელიწადში. იმედი გვაქვს განხორციელდება. კარგი. ძალიან დიდი მადლობა ორივე სტუმარს კაციანში მოგზაურობისთვის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი მიიღო დღეს საკრებულომ და კარგი იქნება თუ კი ყველა ის გეგმა რაც არის დასახული ამ დოკუმენტით განხორციელდება უახლოესად წელიწადში კი არა უფრო მალეც. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ ეკატერინე თოდუა, არქიტექტორი და კობა მორგოშია, ზუგდიდის მერიის არქიტექტურული განყოფილების უფროსი და ჩვენ საუბრობდით ქალაქის ზუგდიდის საკრებულოს მიერ დღეს დამტკიცებულ გენერალურ გეგმაზე. კარგად წამდებოდეთ ერთმანეთს უკვე შემდგომ გადაცემაში შევხვდებით. ვიმსჯელოთ თქვენ საჭიროებებზე. რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება. გვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17:15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. ჩვენი თვითმმართველობა თქვენ სამსახურში.